კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ოთხ შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ ოთხ შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. La magazinul meu de gătește, dacă vrândit gătește mi ჯანმრთელი დილა, n-a găupt gildet, tertvantis ჯანმრთელი băst, pilis energie găupt gildet, bine și an comercial parci, gazis danat gare bisede și dacseli susapt gildet, băzep, asuhis găbeli, binis me patronie, nu gă, kira, upidere, tarts, unde vrem, sahli usapt gildet, găupt gildet, tertvantis, da, zalem nișnelovani temi, ce mă guiert, da, în ce ni pediatri, neonatologii, nino gorgaze, caldon, nino magazinul meu bit. Delicatețe semis sau bristemas, vaccinația bavșuiepși, tu rasa și dar umă infecție, psecăteva vaccinația, normatoara, dau și atâta vaccinații și îmi deghiți hele barogur, muix nem și oblebim o salut neligartule, bișem troște, scoate ale ambelor sa interesul sa gătite, vi s-au prept cu antanertat, uberole scovli sa, David scot sau barim, tu ram din atmișnelovania vaccinația, kismet. Am găsit că vaccinația este sau că este profilactică asta armoadne, schoda sau virusul infecției visegandatului stris. Snobiliari sunt, da, hobit, odhnut dat procenti, vaccinația guica, schoda sau infecție visegand, hobit, imat procenti, rodesat se infecția vitardeba, ședare bitu prom subucataris nim din areoba, da, se da, odesgan gamut oligartulă bebe, ce s-a văzut practicul la darcuteba, ancuteba, zalian subucat nim din Care din cauza unor nemișnoloane a răcnat vaccinarea. Nu că să ne vătru vaccinația este oritipia arsebos, este vaccinația romelica, este gedimiuri calendris mihedit, da, ucăți de bavș, da, va de vistanave, irveli vaccina, căți de bai, sari, pe hepatitis vaccina, da, BCG vaccina, tuberculosis, din alte go vaccina, da, hovit, da, va de vina birul, tormit saci, și am de cu uri sami, odhitui sa sa și modis tip, eria, tetanus, Ivana Hola, până ne mă gopis infecții, stați în alte go vaccina, rotavirus, și să ținem acte cu vaccina. Ucă etiți să se acșiva, etiți să le ați tura cu vaccina. Urăs vaccina, smereșim că este bahnișnul vaccine, bisere vaccinația, anul cu lauga meoreba, dar ca meoreba din toți și ana, trameti tu scutiți li să se acșiva, s-a bolot vaccinația suldeba, tot trameti tu trameti li să se acșiva. Este aceea ce va gegmiul calendris mihelit, ho, arsebos vaccinații smeori tipi, romasat să văd o de sezonul vaccinația. Sezonul vaccinația, soret, ahvaristat, da, este sezonul vaccinării. Moițas, gripis s-a ținut de cu vaccinas, influenza s-a ținut de cu vaccinas. Mă gândesc că vătro virusul infecției bitelit, de scalmalu bășic, cu de bămagram carcoul tilat, își ni carcoul sezon zi activ de biantat. Oret gripis tuis este sezoni, ați e bătăn ari de cu șire bule, nu tip eri de stat comatan. Etat gripis virusi, tână tână activ de bădă, scuă dana cine virus tân ședare bit. Aha ședes uprom tine car თულებები ვიდრე სხვა ვირუსებს, ხო? ამით აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია გრიპის ვაქცინაცია, რომელიც როგორც აღნიშნეთ, უკვე მიმდინარეობს და სასურველია გაკეთდეს 15 ნოემბრამდე, ანუ სანამ თვითონ აქტიურ ფაზაში გადადის გრიპის ვირუსის გავრცელება. კი ბატონო, და რა შეეხება მოქმედებას, როგორ მოქმედებს აცრა? Ațra mocmedes, როგორც აღნიშნეთ, იცავს ვირუსული ინფექციებისაგან ბავშვებს თუ მოზრდილებს და განვითარების შემთხვევაში, მაგრამ თუ მაინც დაემართება ვირუსი, მიმდინარეობა არის მსუბუქი, ვიდრე აუცილებელ პირებში. კი ბატონო, და რა შეეხება დაუშვა ცხელებას, რომელიც ხშირად ფიქსირდება აცრის შემდგომ და ეშინოდეთ თუ არ ამშობლებს და ამ შემთხვევაში როგორ მოიქცნენ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეს იწვევს მშობლებში ფორიაქს. Კი, რა თქმა უნდა, ვაქცინაცია შეიძლება ახასიათებდეს, კი, რა თქმა უნდა, სუსტად გამოხატული ადგილობრივი რეაქციებიდან გამომდინარე, როგორც არის ადგილობრივად შეწითლება, ჰიპერემია, შეშუპება, ადგილობრივად დაჭიმულობის შექმნება, ტკივნეულობა შეიძლება იყოს და მეორე, რაც თქვენ აღნიშნეთ, ქალბატონო, ეს არის ტემპერატურა, ხა? თუმცა ტემპერატურა არ არის საშიში, ეს ტემპერატურა არის გამოვლინება, რომ, რა თქმა უნდა,
შეყვავს ვირუსი და შესაბამისად შეიძლება რაღაცა რეაქცია განვითარდეს. ძირითადად 12-24 საათს მოიცავს ეს აღნიშნული სიმპტომები და თვით ლიმიტირებადია. ხოლო თუ არის ტემპერატურა auză trameti da utxle magali da isos disconfort შეიძლება რა თქმა უნდა ამ დროს გამოვიყენოთ ანტიპირეტული საშუალებები როგორიც არის აცეტამინოფენი და ნუროფენი. კი ბატონო, და სხვა გართულებები თუ არის მოსალოდნელი? Სხვა გართულებები პრაქტიკულად არ გვხვდება. ერთადერთი გრიპის ვაქცინაზე შეიძლება აღნიშნო ის, რომ შეიცავს ცილას, კვერცხის ცილას, თუ ბავშვს აქვს ნანმოზრდილს კვერცხის ცილაზე რეაქცია, შეიძლება ალერგიული რეაქციები განვითარდეს, თუმცა ალერგიული რეაქციების მართვა შესაბამის კლინიკაში უფრო მარტივია, სპეციალიზებული უფრო მარტივია, ვიდრე იმ გართულებების მართვა, რომელსაც თვითონ იწვევს ეს გრიპის ვირუსი. Როგორც არის პნემონია, ცენტრალური ნერვული სისტემის დაზიანება, გულ-სისხლძარღვთა სისტემის სხვადასხვა პათოლოგიები, ამიტომ სარგებლობა უფრო მეტი აქვს გრიპის ვაქცინას, ვიდრე ზიანის მოტანა შეუძლია. დიახ, და რაც შეეხება შემდგომ პერიოდს, დავუშვათ რამდენიმე ხნის განმავლობაში არის თუ არა რაღაც გარკვეული აკრძალვები, თუნდაც დავუშვათ აცრის შემდეგ შეიძლება თუ არა ბავშვი ცურვაზე ვატაროთ. Შეიძლება ვატაროთ, რა თქმა უნდა, 1-2 დღე თავი უნდა შევკავოთ, რადგანაც შეიძლება ის აღნიშნული სიმპტომები გქონდეს, რაც ზემოთ გვეთ სუსტი ადგილობრივი რეაქცია ან ტემპერატურული რეაქცია, 2 დღე შევკავოთ, მაგრამ ერთადერთი ის არის, რომ იმუნიტეტი აღნიშნულ ვაქცინაზე ყალიბდება და ჩამოყალიბდება დაახლოებით 2-3 კვირის შემდეგ და თუ ამ პერიოდში შეხვდა გრიპის ვირუსი, ისევე გადაიტანს, როგორც დაუშვათ, რომ არ აცრილიყო. ეს არის მხოლოდ თავი შეკავების მიზეზი. თუ თავ შევკავებთ, თუმცა უკეთესია რა თქმა უნდა. კი ბატონო, და აცრების კალენდრის დარღვევის შემთხვევაში რა ხდება? Ațirebis calendris darghovis shemtkhovashi atsrebi iqeba imave grafikit rogorts utardeba da amas uqe immunologi gadaqvs tviton mimartis sabotoze romel ramdenis tslis asakshi mimartav ratkmaunda atsrebis kalendris srulat unda iqos shesrulebuli da daiqeba tavidan da tandatan shesruldeba. Ki batono, ai rasaqiro atsrebi imfektsiebis inaqdek romlebits tundats chvens kveqanashi ar fiksirdeba an ar qvteba. Სწორედ ეს არაცრების დამსახურება ის, რომ არ ფიქსირდება და ზემოთ აღნიშნოთ, თუნდაც გვახსოვს ხო, ტუბერკულიოზის როგორი გავრცელება იყო და დღესდღეობით უკვე აღარ გვხვდება პრაქტიკულად და სწორედ ეს არის აცრის დამსახურება და წინამდებ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, აი წითელა წითურა ყბაყურას აცრაკეთდება, ხო, ერთი წლის ასაკში წითელას ეპიდემია ჰქონდა ჩვენ 90-იან წლებში და საკმაოდ ისეთი მძიმე შედეგებით სრულდებოდა და აღნიშნული სწორედ ის გამოა, რომ აღარ ხვდება. კი ბატონო, და კიდე ჩვენი საუბრის დასასრულს მაინც ერთხელ მინდა გავაკეთოთ აქცენტი ვაქცინის უსაფრთხოებაზე, იმიტომ რომ არის კატეგორია მშობლები, რომლებიც თავს იკავებენ, დავუშვათ ბავშვებს არ ცრიან, თუნდაც რაღაც გარკვეული ისეთ მოარული მითების გამო, თუნდაც ხელებასთან დაკავშირებით, გართულებასთან დაკავშირებით, და კიდევ რაც შეეხება რისკ ჯგუფებს, ხო, არის თუ არა რაღაც გარკვეული ჩამონათვალი, სადაც არ არის მიზანშეწონილი აცრა? მოგახსენებათ, რომ აცრა არის უსაფრთხო, ამას სტატისტიკა მოწმობს, ამას ის მოწმობს, რომ ეს გართულებები, რომელიც დაუშვათ აცრილ და აუცრე პირებს შორის არის საგრძნობლად განსხვავებული, აცრე პირებთან არ გვხვდება ის გართულებები, რაც აუცრელთან შეიძლება განვითარდეს, აქედან გამომდინარე აცრა არის უსაფრთხო, ხოლო რაც შეეხება რისკის ჯგუფები, ეს არის 2 წლამდე ასაკის ბავშვები, ორსულები და ქრონიკული დაავადების მქონე ბავშვები, რომელიც პირიქით აუცილებელი არის, რომ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციით აიცრას, ხოლო დანარჩენი პირებისაც ნებაყოფლობითია, თუმცა რა თქმა უნდა სასურველია. დიახ, და რამდენად მნიშვნელოვანია ოჯახის ყველა წევრის აცრა? თუნდაც თუ დაუშვათ მაინც მშობელი თავს იკავებს და ბავშვს არ ცრის, უნდა აიცრას თუ არა? დაუშვათ მშობლები აიცრან, ოჯახის წევრები, და ამ შემთხვევაში რამდენად დაცულია ბავშვი?
როდესაც ანუ არის ბავშვი 2 წლამდე, როგორც ცნობილია, რომ გრიპის ვაქცინაცია მინდა აღნიშნო აქვე, რომ 6 თვის ასაკიდან იწყება და 2 წლამდე ზუსტად ეს რისკი ჯგუფს წარმოადგენს, აქედან გამომდინარე, რომ ბავშვი უნდა დაიცვათ ამ გრიპის ვირუსისგან, რომელსაც საკმაოდ სერიოზული გართულებებით მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, სასურველი არის, რომ და 2 წლამდე ბავშვის მშობელი წაიცრას. შემდეგ უკვე ინდივიდუალურია, რამდენად ხშირად ავადობს ბავშვი, რამდენად აქვს ხომარ, აქვს ქრონიკული დაავადებები, ეს უკვე ინდივიდუალურად პედიატრთან ერთად გადაწყვეტება აცლის საჭიროება. კი ბატონო, და კიდევ დასასრულს მინდა აქცენტი გავაკეთოთ კვებაზე. ძალიან ხშირად შემოდის ესეთ წერილები, მშობლები მოგმართავენ ამ შეკითხვით, რომ აცრის შემდგომ რაღაც შეზღუდვები გარკვეულ პროდუქტებზე არის თუ არა. ანუ ეს რეალობა მითია? ეს არის მითი, არანაირ შეზღუდვა არ არის საჭირო, რა თქმა უნდა, ყურადღება ყოველთვის უნდა მივაქციოთ ჯანსაღსაკვებს. კი ბატონო, და რა შეეხება თქვენ გადაცემის დასაწყისში საუბრეთ, ანუ გრიპის ვირუსზე აცრა უკვე დაწყებულია და 15 ნოემბრამდე, ხო, არის მიზანშეწონილი? კი, კიდან უფასოდ კეთდება პოლიკლინიკაში და შეუძლიათ მიმართო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საჭირო რეკომენდაციებისთვის. გისურვებ წარმატებებს, ჯანმრთელობას. ჩვენი სტუმარი იყო, მადლობა, ნეონატოლოგი ნინო გორგაძე. ეს იყო გადაცემა ჯანმრთელი დილა, კლინიკა მზიური მედის, რადიო მედის ერთობლივი პროექტი. ყველას უპირველეს ყოვლისა გისურვებ ჯანმრთელობას. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორაწარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ 4 შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ 4 შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად.